მზადყოფნა, ყოველდღიური წრთნები იქნება წინაპირობა იმისა, რომ ნატო მიიღოს პოლიტიკური გადაწყვეტილება და საქართველოს დაუფასოს ის პროგრესი. ტოტალური თავდაცვის პრინციპებით ბრძოლა, რეზერვის ახალი კონცეფცია, ეს არის ინოვაცია. და პატივისცემა მინდა გამოხატო, როგორც ჩემი სახელით აღწელი და შემდგომი წლები შეუძლებელი. დაგიხადოთ კიდევ ერთხელ. All Georgia as a nation has done acknowledge today that JTAG. მემსახურები საქართველოს. მემსახურები საქართველოს. მემსახურები საქართველოს. მემსახურები საქართველოს. Thank you very much and say მსახურები საქართველოს actively contributes about looking into facts to let in Afghanistan დღეს ვზეიმობთ ნატო საქართველოს ერთობლივი შეფასებისა და წრთნების ცენტრის იუბილეს. ამ ორი წლის განმავლობაში ცენტრმა ძალიან დიდ პროგრესს მიაღწია. დღეს სიმბოლურად ასევე გავხსენით ახალი შტაბის შენობა. სწორედ ამ ცენტრის ფარგლებში მიმდინარეობს ინტენსიურად და წარმატებულად საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამა და სულ მალე ჩვენ უმასპინძლებთ ასევე ნატო საქართველოს ერთობლივ წრთნებს, ასე რომ დინამიკა არის ძალიან პოზიტიური, მზარდი, რაც ტკიცე საფუძველს გვაძლევს ნატოში საქართველოს გაწევრიანებისთვის და ეს ცენტრი არის სწორედ სიმბოლო იმ ნაყოფიერი პრაქტიკული თანამშრომლობისთვის, რომელიც განსაკუთრებით უელსის სამიტის შემდეგ ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის განხორციელების კუთხით შეიქმნა ჩვენს ურთიერთობებში. დღეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. მოხარული და ამაყივა, რომ ორი წლის განმავლობაში ნატო საქართველოს წვნისა და შეფასების ერთობლივ ცენტრში მსახურობდი. ამ პერიოდში ძალისხმევა არ დავიშურეთ და მნიშვნელოვან შედეგებსაც მივაღწიეთ. ბოლო ორ წელიწადში ნატოსა და ამერიკის შეერთებული შტატების ჩართულობით მრავალი სწავლება ჩატარდა, რომელშიც 10,000-ზე მეტმა სამხედრო მოსამსახურემ მიიღო მონაწილეობა. იმედი მაქვს, რომ მომავალში ეს ცენტრი გააგრძელებს იყოს პრაქტიკული შეხების მთავარი ადგილი ნატოსა და საქართველოს შორის.